სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა ვეტერანთა შვილების უფლებების დასაცავად აქცია გამართა. აქციის ორგანიზატორების განცხადებით სახელმწიფო ვალდებულია, უფასო, განათლებითა და გარკვეული პრივილეგიებით უზრუნველყოს ვეტერანთა შვილები. Არანაირი პრივილეგიებით ისინი არ სარგებლობენ, მით უმეტეს მათი შვილებს არანაირი პრივილეგიები არ აქვთ. ჩვენ დავინტერესდით ამ საკითხით და მივედით იმ დასკვნამდე, რომ მათ საკოპაცხოვრო პირობებიც არ გააჩნიათ და რა სწავლ-განათლებაზეა ამ აქ საუბარი და ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ, რომ ამ ახალგაზრდებს მიეცეთ სწავლის უფლება, უფასო სწავლა-განათლება.